Rugby, ჩვენი თამაშია. Და ეს არამარტო დევიზი, არამედ ისტორიული ფაქტია. Rugby-ს ქართულ წინამორბედს, ლელობურთს, დიდი ისტორია აქვს. Ამბობენ, რომ ჩვენთან ეს თამაში ჯერ კიდევ ძველი წელთაღრიცხვით არსებობდა. ლელობურთი დასავლეთ საქართველოში გაჩნდა. Rugby-ს მსგავსად, მოთამაშეებისთვის მთავარი ამოცანა ლელოს გატანა იყო. 3-5 კილომეტრის მანძილზე სოფელი სოფელს ეჯიბრებოდა. ყველა ჩართული იყო, დიდი თუ პატარა. 1882 წელს გაზეთი დროება წერდა. კულაშში, თავადი მიქელაძეების თაოსნობით გამართულ ლელობურთში 1500 ქვეითი და 500 ცხენოსანი მონაწილეობდა. სპეციალურ ბურთს უხეში ტყავისგან ამზადებდნენ. ტენიდნენ ბალახითა და ნახერხით. ასხამდნენ წითელ ღვინოს. Მეტი სიმძიმისთვის წყლიან სათლში ათავსებდნენ და მთელი ღამით ტოვებდნენ. Ბურთის წონა 16 კილოგრამსაც კი აღწევდა. თანამედროვე რაგბი ჩვენთან მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში გამოჩნდა. 1966 წელს კი გივი მრევლაშვილმა საქართველოს რაგბის ფედერაცია შექმნა. საქართველოს ეროვნული გუნდი ბორჯღალოსნები 1989 წელს ჩამოყალიბდა და ქართული რაგბის ისტორიაში პირველი მატჩიც გამართა, რომელშიც ასევე პირველი გამარჯვება იზეიმა. ისტორიულად ქართველ მეომრებს ომში ბუდაში მოთავსებული ვაზის ლერწი მიჰქონდათ, რათა ველზე დაცემის შემთხვევაში შეერთებოდნენ მიწას და იქიდან ვაზი ამოზრდილიყო. სიმბოლურად ვაზის ლერწი ჩვენი მორაგბეების მაისურზეა გამოსახული. ბორჯღალი, რომელიც ასევე ჩვენი მორაგბეების მაისურს ამშვენებს, ძველი კავკასიური მზის სიმბოლოა, ხოლო მისი მბრუნავი ფრთები სიცოცხლის უსასრულობას აღნიშნავს. Დღეს ქართული რაგბი მსოფლიოში დიდი პოპულარობით სარგებლობს. ბორჯღალოსნებმა ქვეყნის სახელი ათასობით კილომეტრზე გაიტანეს. ვისურვოთ, რომ მუდამ თანზდევდეს ჩვენ ბიჭებს გამარჯვება. Rugby, ჩვენი თამაშია.